გორის რაიონში, გორის რაიონის ეს ერთადერთი სოფელია, ზარდიანდგარი. ეს ერთადერთი სოფელი იყო, რომელშიც ვერ შეძლეს დაბრუნება, იმიტომ რომ უკონტროლო იყო. და 2013 წლიდან გაკონტროლდა და შემოვედით. მანამდე გორის საბავშვო ბაღებში დღესაც იქ ცხოვრობს ნაწილი. ვერ შემოვიდა, იმიტომ რომ საარსებო წყაროს საერთოდ აღარ იყო. ზოგი მესაქონლეობას მისდევდა, ზოგი მებაღე, ახლა მე მაგალითად ბაღები, ნაკვეთები ვამუშავებდით 2 ჰექტარი. საერთოდ პატარა ადგილი არ მქონდა, მწვანელი და მეტესა, სულაშლიანი და მსხლიანი იყო. ვერ აუდიოდი მარტო კრეფას. მაგრამ სუნთლად განადგურ 2 ჰექტრიდან 10% აღარ არის შემოსავლიანი. ის ვაშლი და მსხალი სუკახმა და მოუყარეთ. და ჩვენი ძალებით, ვეწვალებით, რომ ახლიდან მოხნათ და ყოველწლიურად 10-20 ნამყენი, რასაც შევძლებ, რომ ვყიდულობთ, რომ შევავსოთ ისე. არავინ დამხმარე არ არის ჩვენ. რომ ის საარსებო წყარო მაინც აღგვიდგინოს. რაღაცა თანხით მაინც დაგვეხმაროს. და ვისაც მესაქონლეობას მისდევდა, ის უპატრონო და 5 წლის საქონელი, 5 წლის მერე საქონელსა გავინ შეგვინახავდა. აღარ მოვიდნენ, აღარ მოგბრუნდნენ. რითი ირჩინონ თავი? ახალგაზრდა ოჯახების საერთოდ აღარ მოსულა. და ესე ინტერნეტ სტუდენტები მყონან, დაამთავრებენ, მე-4 კურსზე გადადიან. და ჩემი ბიჭი მეუნება, აგდამბრუნებელი აღარ ვარო და უბრალოდ მამამისა თელი ახალგაზრდობა გაგჯანი ისე ჩაყრელი, აჰა შეხედეთ სახსა. სუ ჩემი მეუღლის გაკეთებულია ყველაფერი. რამდენი თვით რომ იმდენი დავკარგეთ 90-იანი წლებიდან მოყოლებული. ახლა ვიღაცამ ხომ გამოისუნთქოს არა? წავა და თავის გზას მონახავს. მაგრამ რამდენი ესეთი უნდა დაიკარგოს? აი რამდენი ესეთი ტერიტორია უნდა დაიკარგოს და წავიდეს? ხო არის შესაძლებლობა რომ სახელმწიფო გამოყოს თანხები და დაეხმაროს საკმაცხოვრებელს რომ მოღონივზეს მოძლიერდეთ რომ არ წავიდეს ის ჩემი შვილი, მე არ წავიდე, არ უთხრა რომ დადიშულო აქა ვერაფერს ვერ ნახავ. რა ვიცი, ტელევიზორში უყურებ. დაეხმარა საოკუპაციო ხასთან მცხოვრებ მოსახლეობისთვის ამდენი თანხები გადმოირიცხა, მეურნეობის განვითარებისთვის ამდენი გადმოირიცხა, უკეთესი ცხოვრებისთვის ამდენი გადმოირიცხა. ჩვენთან რა მოდის უღულოდ? ეგეთო სად მიდის ეს თანხები? ჩვენთან არაფერი არ მოდის. ამდენი ხანი ვითხოვ სახლების რეაბილიტაცია, ამ სახლის დამწვარი სახლის აღდგენას. სახურავი სუმთრად და ცხრილული. სუცხლები ჩამოდის, აგერ ნახეთ ახლა ეგაც, იქით ოთახებში ნახეთ სუცხლები ჩამოდის. რო აგიყვანოთ მაგალითად სახურავში, ხო? სუტაშტები მიდგი. აი ამ გადარჩენილ ოთახებში რაც არის, არა მაქვს იმის შესაძლებლობა რომ გამოვცვალო. ადამიანური ცხოვრების პირობები მაინც შეგვიქმნა რომ ცოტა ადამიანურად ვიგრძნოთ თავი და ვიცხოვროთ. სკამზეც კი განვადება მოგგაკეთებული. გორის საბავშვო ბაღებში 5 წელი ვიყავით, ჩვენი მომკითხველი ციგარა ვინ არის? მანამ ხეობის ხალხი იყო. საბავშვო ბაღებში განაწილებული, მანამ კოტეჯებში გადაიყვანდნენ. იმათ რაც ერგებოდა, ჩვენც გვერგებოდა. ისინი რომ ჩაასახლეს კოტეჯებში, ჩვენი პატრონი აღარა ვინ აღარიო. ისეთი უკიდურესი მდგომარეობა ქონდა იმ საბავშვო ბაღებში. რომ იძულებული ვიყავით, ჩვენ სახლში მოვსულიყავი, ნახევრად დამწვარი იყო და გაცანტორებული იყო. აქ მაინც წვანილს მაინც მოიყვან ჩემისით რაღაცას გავაკეთებდა. იქ ვინ იყო ჩვენი პატრონი? სამსახური არ იყო, არაფერი შემოსავლი არ იყო. ისეთი საშინელი მდგომარეობა მქონდა ის 5 წელიწადი ჩემი ცხოვრებიდან სულ წავშალე. უბრალოდ აი შავი ფარ და გადავაფარე იმ 5 წელიწადსა აზრი არ ახონდა ჩემ ცხოვრებას. მომავალი წინ პერსპექტივა არ იყო ჩემი, რომ აი ხვალინდელ უკეთესი დღისთვის მეფიქრა. წეგანაც აღნიშნა და ეხლაც გეუბნებით. აი ამდენი საუბარი უკვე, ამდენი თხოვნა. ყელში ამომივიდა, აი მართლა უკვე ამომბეზრდა იცით რა ძალია. აი ყველაფერი რომ დავკარგე, თავმოყარეობა ხო არ დამიკარგია. ომამდე აი სახს ხო ხედავთ? ვისი ვალი, ჩემი ვალი ჰქონდათ იქითკენ ხალხს? რა ბანკის ვალი, ვისი ვალი მქონდა? ეხლა ბანკის ვალებიდან ვერ ამოვდივ. 260 ლარს ვიხდი ყოველთვე ბანკის ვალს. აი ვერ ამოვდივარ, ვერ, აი ვერ დავაღწიე თავი ბანკის ვალს. თავრობა ხარ, შეკაიდეთ მამიშვილო, მოდი ცოტა მოხედი ამ ხალხსა, რაღაცით დაეხმარე. საწყის ეტაპზე რაღაცა თანხა მაინც უნდა გამოიყოთ ამ ხალხისთვის, რომ საარსებო წყაროსთვის მოეკიდნათ ხელი და გაეჩინათ და რაღაცა დაეწყოთ. ვენ რომ 2008 წელს გავედით და ეს სახლები გარკვეულ ვითარებაში იწოდა თუ რაც ხდებოდა. მთლიანად დამწვარ სახლზე 4 ოჯახს აუნაზღაურდა თანხა. ჯერ კიდევ იქ საბავშვო ბაღებში რო ვიყავით. ყველას ერთდროულად ხო არ წვავდნენ. იმათ რო დაეწოთ, აუნაზღაურდოთ. შემდგომში კიდევ ეს სახლი დაიწვა, შემდგომში კიდევ ის დაიწვა. ეს უკვე იცი რას გეუბნეოდნენ. დადგება დრო, გავაკონტროლებთ ტერიტორიას და ავღრიცხავთ ზარალს და შემდეგ გაგინაზღაურებთ. უკვე შეცვალეს მიდგომა, კანონი იმის თანხის გაცემისა, უკვე სხვანაირად მიუდგნენ ამ დაზარალებულ ხალხს.
ეხა აქ თვითონ ადგილობრივ ოსებს და ქართველებს შორის ვინ შეერეულ ოჯახებშია კარგად არიან ერთმანეთს. უძირფასეს. ძალიან კარგი ურთიერთობა გვაქვს. 90-იან წლებში ხო ისეთი ის იყო, რომ ოსები წავიდნენ და ქართველები დარჩნენ. ეგრე გადალაგდა. ეგრე გადალაგდა. მაშინ ოსები გაიქცნენ, ქართველები დარჩნენ. რამდენიმე წლის მერე ხო ისევ შეძლეს დაბრუნება. მაგრამ იმ მათმა შვილებმა იქ მოიკიდეს ფეხი და სახტარი რა შვილები შვილიშვილები იქ ცხოვრობდა. ესენი ოსმა და ქართველმა ისევ ჩვეულებრივად აღადგინა ურთიერთობა, ისევ კარგად შეხმატებულები ცხოვრობდით. მერე ჩვენო მოგვიწია წასულა, ეგენი დარჩნენ ეგოსები მთლათოსები სულ აქ და ის ხანდაზმულები. ეხლა 2013 წლიდან რაც ჩვენ აღადგინეთ ცხოვრება, ისინიც აქ არიან. შარშან მხოლოდ ეს კოვიდის დროს რომ გამოაცხადა რუსმა ჩაკეტა გზა, მაშინ უთხრა რომ გამოდით უნდა ჩავკეტო. გაიყონა ძალით რასაც გული. და მხოლოდ და მხოლოდ ეხლა შეძლეს ამ გაზაფხულით ჩამოსულ. აქ არიან სულელანი, ხუთი ოჯახია თითქმის ეგეთი. ხუთ ოჯახზე მაქვს აკლაპარაკი. თლათოსი როა და აქვს რუსისგან საბუთი, რომ გასულა და გამოსულა შეუძლია. დღეები აქვს. დღეები აქვს თავად. ცხინვალში შევა. კი, კი, ორჯონიკიძეში ცხინვალში. 23 წელიწადია აქ ვცხოვრობ. ოსა და ქართველ შორის კონფლიქტი არ მომხდარა. და ჩვენ რო შემოვედით ეხლა ერთი კაი მას მოგიყვებით 2013-ში თითქოს ეხლა მე რო მოვისაკლეს ეს სახლში აღარაფერია დამწორია სახლი გაცამტორებულია სახლი ხო თითქოს ჩვენს წინაშე დამნაშავედ გძნობდნენ თავს და გვარიდებდნენ ხო მე რაღაცნაირად გამარჯობით შემოვიფარგლებოდით მხოლოდ მისამნებით მე ესეთი რაღაც იყო რომ სოფელში გვაქვს ერთი ეკლესია და ინიციატივა იყო ასეთი, რომ ერთად ოსი და ქართული დამჯდარიყვნენ ამ სოფლის ტერიტორიაზე ეკლესიის წინ გაიბუნება. ყველას ვისაც კი რა ხონდა, ოსმა ქართველმა თანხა შეიკრიბა. Ну, იქ უნდა გენახათ თქვენ 2013-ში ხო შემოვედით და 2017-ში იყო, რომ ეს სუფრა გაიშალა 21 სექტემბერს ღვთისმშობლობა აღნიშნეს და თითქოს შერიგებისა შერიგე ნაჩხუბარი არავინ არ იყო. ეხო გავნევით, უხერხულ სიტუაციაში იყვნენ. იმათ თითქოს დამნაშავეთ აგძნობდნენ თავს, რომ ეს ჩვენი ეს გაცამტორებულ სახლებში რომ მოведით, ეხლა ყველა ჩიოდით, ეს დავკარგეთ და არაფერი აღარ მაქვს, რა გავაკეთო? კარებები რო კარებია, აი საიდან შემოგიყვანით ეხლა? იქ ის რკინის კარების წაღებული. დღეს გითხრა სკამზე რო განვადებას გააკეთებ. და ნოლიდან რო დაიწყებ ცხოვრებას, ნუ ახლა გულსადკენია იტყვი რომ არა ტაშტი არ არის, ყვაბი არ არის, აფერი არ არის. იმათი რა ბრალი იყო. ის ცხოვრება ზუსტად ანალოგიური 90-იან წლებში მაგათაც გამოიარეს. ხო და რაღაცა ის იყო, მაგრამ აი ამ შეკრება და ერთად სუფრის გაშლამ და ერთად ამ გენახათ ეს ჩემ მეუღლე და იმის ერთად რო არიან გაზდილები ისოსი და ეს ჩემ მეუღლე. ხო ეს ერთ დღიანი გვეგონა და ერთ მილიონი გახდა ის კეიფი. აი რაღაცა ის უხერხულება მოიხსნა ის რომ დაიკარგა აღარავის თქვია იქათ კივილზე და დაკარგულზე და ისა ის ეხოვოდნენ და ეფერებოდნენ ერთმანეთს. და ის სიყვარული აქვს პატარაობიდან. ერთად რო ეთამაშობდნენ, ერთად რო შეჭამდნენ, სკოლაში რო ერთად მიდიოდნენ, დილა თუ საღამო იყო თუ რაღაცა და ამ ხალხსა ვერ გაყოფ. ვერანაირ რომელი ერია ისე შესახორცებული როგორც ოსი და ქართველი. ამდენინათ ესაობა დედა ზოგს დედა ყამოზი, ზოგს ბაბუ ყავს, ზოგს ცოლი ყავს, ზოგი იქით არის გათხოვილი, ზოგი აქით არის გამოთხოვილი და აი ამათი გაყოფა შეუძლებელი. რანაირი ძალაც არ უნდა იხმარონ ამათ ვერ გაყოფა. ვიღაცას აწყობს და ახლა აი უბრალოდ ეს ხალხი უნდა ჩამოვიდეს და დადგეს იმ იქამდე გონებამდე რომ იმ ვიღაცის წყობაზე და თითის დაქნევაზე არ ირბინოს. და წინააღმდეგობა გაუწია. ერთხელ ზუსტად აი ეს დრო იყო 2005 წელში. ჩემი და იყო, ჩემი და თბილისში ცხოვრობდა თავი ბავშვები ჩემოსულდა. დაბლა ისეთი სარდე პატვალი მაქვს, სადაც ფანჯარა, ბანკები, ეს კამპოტები და ისინი სადაც იქ დიდი პარტია და საწოლები იქ ჩავიდა ნერეჟენკა და რაღაცები და იქ ვიყავით რომ ბავშვებს 2005 წლის ზაფხულში ზუსტად მუსიკას ჩაურთავდი და ვაცეკვებდი ამათ რომ ისა არ გაიგონონ მეთქი აფეთქებების ხმა 2008 წელშიც რომ ასეთი სროლების ხმა დაიწყო და ესეთი ამბავი რო ატყდა გვესმოდა იძახდნენ ცხინვალი იცლება ქალები და ბავშვები გაყავთ ჩემ მეუღლეს 2 აგვისტოს აქვს დაბადების დღე.
ორა გვისტოსთვის. მეთქი რაღაც რაღაცები იმასაც. სულ მეჩხუბებოდა რომ ქალო რა თმინდა ომი იწყება ბერახედა რა დღეში რა ამბავი ახალ. ეგეთი მეთქი აქ რაც ამა რამდენი ხანი რამდენჯერ არის და ყოველწლივ ომი იწყება მეთქი. ადეკი წაიყვანე ბავშვები წადი. არ მივდი, იმიტომ რომ მიშა ვეტყოდი, ესე ბავშვები სულ აქ ამომში ვართ ჩვენ და რაღა ეხლა უნდა დაიწყოს. ესე იგი, გვეუბნებოდნენ რომ ორჯონიკიძე შემოსასვლელი როა ის გვირაბი ტანკებით არის გადავსებული, ჯარი მობილიზებულია, ცხინვალიდან ქალები და ბავშვები გაყავთ, რაღაცაერად მის ვიყავი მაინც და მერე სამშია მოვიდა ეს ჩემი საწყალი გარდაცვლილი ძმა მანქანით და ეს ბავშვები რომ ძალიან უყვარდათ და წავიდნენ ჩემს სამშობლოში წაიყვანენ. ხაცანეთ რომამდე ვიყავი ასეთ იმაში. არ მევდიოდი, ბავშვები კი წაყვანილი იყვნენ ქერიში. რვა დილით რო გათენდა ერთი ძმა თბილისში ცხოვრობდა. ის მირეკავს რო ინტერნეტში შევედი. მანდეთკენ ზუსტად მოდის რუსი ვერტფრენი 4. სასწრაფოდ დატოვე სახლი და წამოდი. ამის ტელეფონის გათიშვა იყო. და ჩემი მეუღლე, აი დიდი ბაღი გვაქვს და ბოლოში ორი ძროხა გვყავდა იმას აძვევით. და მე ხარ შემოვტრიალდი რომ გამოვიცვალო საშინაუტანსაც მე მაცვია და რაღაც ახლა მარაგი თანხისა და ანუ რაღაცა წავიღო. Ну, ესე იგი ამ იმაში არა არ გავიდა 1-10 წუთიც არ არის გასული და უცებ რაღაცა დიდი ხმა მესმის. და აქ აივანზე რო გავედი, ახლო დაბლა ეს ვერტფრენებმა ისევე გადაიარეს სახლს. სახლი ესე იგი ასოა ესე განოვდა. სულ 4 და ეგრევე შევედი, ესე 4-იანი. სადაც მქონდა თანხა მოვკიდე ხელი, რაღაცა ჩანთა გადმოვითრიე. რაღაცა სამერავი რა იყო საბუთები ვიცოდი რომ იმერე რაღაცაში მქონდა და ასე ვეღარავდი მინდო დადგომა მაგრამ ვერავდი აი ესე 4 და წავედი ასე ჩავედი სულა ბაღის ბოლომდე ჩემთან რო დამინახა ადეკი ფეხზე რო რა არის რომ მოგივიდა სულ ესე და სისხლიანებული ვიყავ და მითხრა შენ წადი და ბავშვებს მიხედე მეკავარ მე ვერ წამოვარჯება აი ეგ იყო ახლა მე ის ვერტფრენები და ვინახი იყო და ეგ გესმოდა რო ორჯონიკიძეში შემოსულია ტანკები, ცხინვალიდან ქალები და ბავშვები გაყავთ. თქვენ მიტოვებულები ესე. ჩვენ საერთოდ არაფერი, არც მთავრობასა, არც არავისად გაუფრთხილები ვართ, რომ ან გაიქეცი, ან დაიმალე. საერთოდ არავის არაფერი არ თქვია. და არ დაგავიწყდეს კიდე ჩვენი პოლიცია ზევით ედგა და უკვე ცოტა ქვევით დაიხია. მაგათ იცოდნენ, მაგრამ ჩვენ არ ვიცოდით არა. ჩვენ არაფერი არ ვიცოდით. არავის არ თქვია რომ ან გაიგეთი, ან დაიმალე, ან თავს უშველი, ან რაღაცა ქენი, ან აქეთ გაიგეთი, ან გიდგა მოიგეთი. და რომ მივდიოდი მე აქედან ტყვიავამდე და ქსუისი სტანი ქიდგნენ ის პოლიცია ჩვენ და პოლიცია პიკაპებს რო უკანე ის გუზავები აქვთ. მიდიოდა და მიდიოდა დაჭრილი ჯარისკაცები, გადმოკიდებულები, სისხლი რო გასდიოდოთ. გრობომბავდნენ ქსუის. აი ესე იყო გადაკიდებულები, ჩვენ რო გვერდზე ჩაგვივლი და ეს ის მანქანა პიკაპებისა, ბიჭების ზედ გადაკიდებულები. რო სისხლი გასდიოდოთ. ტყვიავში მე რო ჩავედი, ერთი ქერე ჩემი სოფლელი შემხვდა და შენმა ძმამო წაიყვანაო ბავშვებიო გარეჯვარში ნათესავები მყავს იქ. გორის რაიონი გარეჯვარი თუ გაგიგიათ. მეთქი ბარე იქ გარეჯვარი გორში ჩავალდა იქიდან. გორში რო სამხედრო ჰოსპიტალი და ბომბის. ეგ ჰოსპიტალი კი არა, სამხედრო ბაზა. აი იქა გავიარე 9:30 საათით ადრე, ფეხით. სუ ფეხით წავედი, ხელთუბანი ხო გაგიგიათ. აი იქ მივდიოდი ფეხით. ფეხით მივდიოდი ხელთუბანი. მერე ჩემ მეუღლე ხო აქ იყო. ეს საქონელი ეგრევე დაყარა, გაიყვანა იქითკენ ეს. მე ეს მანქანა აქ ახყავდა და რო შეხედა როგორ ძალიან დაიძაბა სიტუაცია. წამოვიდა და მე რეკა სადახარო მეუთხარი ეს ესეა ბავშვები აქ არიან ჩამოსულები ხელთუბანში ჩამოყვანი და ჩამოდი შენც. და მანქანით გამოვიდა და გამოვიდა და გამოვიდა. აი ეგ იყო ჩვენი გასული. ჩემი ძმა მე უკან მოტრიალდა ეს ბავშვები თავისებიცა და ჩემებიცა ხო ჩამოიყვანე ჩვენათესავთან. წამოვიდა უკანა. მე კაცი ვარ და სოფელს არ დავტოვებო და ჩემ სოფელში დარჩენილი ბიჭებსაო დაურეკეს რომ სიგარეტი არა გვაქვსო 11 აგვისტოს. კონსერვები, რაღაც საჭმელები იყო უკვე ჩაიკეტა, აღარაფერი აღარა ჰქონდათ კაცებსა და იმათა და წამოვიდა მანქანით სოფელში. ამოვიდა. და იმ ბიჭებს აიქა პადოლები, აი ვისაც ჩათხრილი პადოლები ჰქონდათ სახლებისა იქ იმალებოდნენ. რომ მეულტანე იქ არა, მოდი ახლა სახლს გადავხედა მოვალოდ სახლში გავივლიო და ხევნის ქვეშ მიაყენა მანქანა. სახში რომ მივიდა, რა ვიცი, ახლა ტანსაცმელი გამოიცვალო თუ რა წამსული რო.
მანამ მანქანამდე მივიდა. 300 მეტრში ჩამოვარდა კასეტური ბომბა. Და თავი მანქანასთან ეგრევე დაეცა. აი მე. თავში 42 წლის. მეორე ძმა თბილისში ცხოვრობდა. იმას დაურეკეს, რომ ესეთ ესეთი ამბავია და არც არავის არ უთხრა, ისე წამოვიდა. ის თბილ-თბილი ისე დამარხა. ვერტფრენები ზემოდან დაძრიოდნენ და ძაღლებისა და იმის ამარა რო გამხდარიყო. და რო ჩამოვიდა, მერე გითხრა, რომ დაღუპული იყო. რო იქ ვეღარავინ ვეღარ შევიდოდ. და აი ამ ყველაფრის მერე ნაციონალებმა საყრიც არ გაუკეთეს იმას. 63 მეტალოპლასმასის ფანჯერით უხსნათ. და დღესაც არავინ არ არის იმათი მიმხედველი. იქ ცხოვრობენ თქვენ? იქ ცხოვრობს დედაჩემი 84 წლისაა. იმისი მეუღლე და სამი ბავშვი. სამი უბრალო ბავშვი. ტოლვილის სტატუსი არ მოგვანიჭეს, რომ უნდა დაგაბრუნოთ. როდესაც ტოლვილებს ამხეობის მოსახლეობას ურიგებდნენ რაღაცას, თქვათ, ტოვილებზე რიგდება პროდუქტი, ეს რაღაცები, თუ ვიღაცა იქ რო იყო და გვიწილადებდა საბავშვო ბაღში თავის წილს, რამდენად ვეწოდებოდით. მთავრობისგან გამოყოფილი ჩვენზე არაფერი არ იყო. გვეუბნებოდნენ მერეთის სათემოში მიდით და იქ რიგდება, როგორც ომისგან აქ ხალხი მერეთი კარბი რო დაბრუნდა, კოშკა გუგუტიანტკარი ჩაულებრივად დაბრუნებულები იყვნენ, სადაც ეხლა თქვენ გძანდებოდით. ჩვენ არ ჩვენ საერთოდ ჩვენს გარდა ყველა დაბრუნდა აქ, მაგრამ როგორც ომ გამოვლილები მათ მოდიოდა პროდუქტი და ურიგებდა. ხო და თქვენო იქ მიდითო და იქ მოგცემენო. თქვენო ტოლვილების სტატუსი და დევნილები არ ითვლებითო. მოვიდოდით აქ საცოდავად, დავდგებოდით თუ რაღაცა იყო ისეთი და რიგდებოდა, ეს ტომრით ფქვილი იყო, ზეთი იყო და რაც იყო. აქ გვეუბნაოდნენ წასულები ხართ, თქვენზე არაფერი არ არის. აი ასეთ საცოდაობა ხო გეუნებით ეგარი, იმიტომ გითხარით, ის 5 წელი ჩვენთვის იცი რა იყო? ყველაფერი რომ დავკარგეთ, საერთოდ ყველაფერი დამოყარობა ხორ და მიკარგი ადამიანობა. იმდენად ვიყავი განადგურებული ხოლმე ქუჩაში, აი ბევრჯერ გარეთ გამოვსულარ, მაგრამ მიტერია და ისე შევსულარ, რომ ბავშვებს არ დაევინახე. 10 თეთრი არა ქონდა, რომ წვანელი გვეყიდა და საჭველი გავკეთებია. და იმდენად იყო ემოციურად და განადგურებული ჩემი ქმარი, თან ეს ყველაფერი დაკარგული. ძმა დაკარგული. ძმიშვილები ობლები. ეს ჩემი შვილები რომ ღიაცის ქვეშ დამხავ. და სტრესი მქონდა, იცით როგორი? აი ვერ ვიგებდი სად ვიყავ. რაც აქ დაუბრუნდი, ცოტა არ ამიშავს. ისევ ჩვენი ძალებით. თორე, აი არაფერი, აი ქალბატონო. მოციმციმი არით მიაგ და არ შეუძლია ვერ დადის სამუშაოს. დანარჩენი ახლა რო გავიდეთ, ვერ ანახავთ. აი ჩემი ხნის ამის ხნისეს ვერ ანახავთ. სუ მეზობელ სოფლებში დადიან მუშათ, რომ ორი კაპიკი ხვალისთვის ან წამლისა ქონდეთ ამ ფული პურისო. ესა ცხოვრებაა. აი ხო არაფერს არ ვითხოვთ ისეთსა. ომისგან დაზარალებული ვართ. ან დაზარალებული სტატუსი მოგვეცი, ან საწყის ეტაპზე რაღაცა მოგვეცი, რომ დავიწყოთ ცხოვრება. სუ ესე გაგონილა, ესე გაჭირვებაში. ექთანი ვარ მე სპეციალისტი. აი ამ რაც ამბულატორია აქ არის, აი ამის აკარი. ჩემ სახლში ამბულატორია. მინდა სულამი გაგუჭირდება, არი კაციცი და ურეკავს ამას. ერთი ის ვერ მოახერხეს ამბულატორია. და ერთი ის არის, რა ქვიან, ძველი შენობა და იმას ვთხოვ, რომ ერთი ამბულატორია. რაღაცა მეტპუნქტივით გამიკეთეთ, რომ საოკუპაციო ხასთან ერთი ამბულატორია უნდა იყოს ანგაჭირებული ხალხისთვის, ეს უხანდაზმულები არიან. მერეთში არის ამბულატორია. და დილის 10 საათიდან 11 საათიდან 3 საათამდე მუშაობენ. ის ექთანი რო წავა სახში, მე რა ვიცი 5 კილომეტრი ცხოვრობს. ისე იქიდან აქ მოვა. ამ ხალხისგან რა მინდა, ამგაჭირებული ხალხისგან თუ როცა გაუჭირდებათ, ღამის 3 საათზე თუ 2 საათზეა, უკან მოუხედავად მივდივარ და ვეხმარები. 5 ადამიანი მყავს. გადარჩენილი ამ სოფელში, რომ მეამაყება რომ ხედა ვიძახი რომ აი მე რო არ ყოფილიყა, ესე ძოცხლები არ ეკნებოდნენ დროული სამედიცინო დახმარება რომ ხელს ადგილებს. ნუ იმდენად იცი რა არის, აი აღარ მინდა ხომ ეხლა ყოველივე ამის მერე ეხლა რაც ვისაუბრე და ფსიქოლოგიურად და ნერვებზე და იმაზე, ეს უკვე უნდა გამტანოს ერთი კვირა. თითქმის ხო და ასეთი საუბარი მქონდა ისეთ ხალხთან და შედეგი რო აღარაფერი აღარ არის ხო და საერთოდ არავინ არაფერს არაფიქრობს
აღარ აქვს უკვე ამას აზრი, ილაპარაკო, გაიხსენო. ვის თანოდა სტრასბურგში უძავიდე, საგნოვიჩი. ვის რა შეინტერესებს რა? უნდა დასკვნა ეგ არის. აი, იწულებს ახდიან ამ ხალხს რომ წადით. წადით. სადაც კიდე იქცეთ.